როგორც ყველამ კარგად ვიცით, ლეგენდარული იოჰან კრუიფის მშობლიური ნიდერლანდები ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული საფეხბურთო ქვეყანაა მსოფლიოში, რომლის თილისმა დედაქალაქი აიაქსია, რომელიც ბენილუქსის მიწაზე ყველაზე ტიტულოვანი კლუბია. დიდი ისტორიისა და ტრადიციების გათვალისწინებით ძალიან მძიმეა დანახვა იმ რეალობის, რომელიც კლუბში ახლა არის შექმნილი. საქმეს აღმოჩენ გადავწყვეტეთ ევროპის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი და მნიშვნელოვანი კლუბის ამბები მოგვეხილა, რათა გაგვერკვია თუ რა იწვევს იმ ქაოსს, რომელმაც აიაქსი ხელთ იგდო. ამ თემაზე BMG-ის სპორტისა და კულტურის ჟურნალისტი ირაკლი მოდებაძე მოგუყვება. გამარჯობა ირაკლი. სალამშვიდობის. მოკლედ, სანამ უშუალოდ ახლა შექმნილ ქაოსზე გადავალთ, მოდი შევქმნათ ერთგვარი კონტექსტი და აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, ვინც არ იცის და არ ერკვა მაინცამაინც კარგად ფეხბურთში, თუ რა კლუბზე საუბრობთ, აი რა ტიპის კლუბი არის აიაქსი ისტორიულად. მოკლედ, სწორედ წარმოდგენები რო შევქმნათ, გეტყვით რომ სულ ახალი ისტორიას რო გადავხედოთ 2018-2019 წლებში აიაქსი ედგა მეორე ოქროს ხანა, შეიძლება უფრო სწორად მესამე ოქროს ხანა და გუნდი მივიდა ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალამდე. წარმოიდგინეთ, შიდა ჩემპიონატებს რო თავი დავანებოთ და ძალიან მაგარი თაობა ჰყავდათ, სათავეში კი ერიკ ტენჰაგი იდგა და ვინ იცის რომ არა ლუკას მოურასის ჰეტრიკი, ეგებ ჩემპიონთა ლიგის ფინალიც ეთამაშა ნიდერლანდურ კლუბს. ამის შემდეგ უკვე ყველა ტოპ გუნდის სატრანსფერო რო არეალში მოექცა აიაქსის ფეხბურთელები და შესაბამისად ნელ-ნელა დაიწყო გუნდის წმენდა, თუმცა ამავდროულად მათი ადეკვატურად ჩანაცვლებაც ხდებოდა. კრახი კი უფრო შორს დაიწყო 2022 წლის თებერვალში, როდესაც კლუბიდან გაათავისუფლეს სპორტული დირექტორი მარკო ვერმარსი და გაათავისუფლების მიზეზიც საკმაოდ ადეკვატური იყო. ის აიაქსის თანამშრომელ ქალბატონებს უგზავნიდა თავის შიშველ სურათებს და ექსექსუალურად, ასე ვთქვათ, ძალადობდა მათზე, ეს ვერბალურად და შესაბამისად მიიღეს ეს გადაწყვეტილება და დიდი ხნით არ წარჩენილა ვერმარსი უმუშევარი, რადგან ერთ თვეში ანტვერპენმა აიყვანა ის და მიუხედავად ამისა 4-მა სპონსორმა გაწყვიტა თანამშრომლობა ანტვერპენთან, მაგრამ ამის მიუხედავად 1956 წლის შემდეგ პირველად გახდა ანტვერპენი ჩემპიონი, სუპერთასიც მოიგო, შიდა თასიც და ჩემპიონთა ლიგაზეც კი ხედავთ წელს. აქედან გამომდინარე ვერმარს მალევე მიყვა ერიკ ტენჰაგი, რომელიც მანჩესტერ იუნაიტედში გადავიდა ახალი გამოწვევებისთვის და დღემდე აქ მუშაობს და ერედივიზიონში ამის გამო აიაქსმა წინა სეზონშიც მესამე ადგილი დაიკავა, ჩემპიონთა ლიგაზე ჯგუფში ჩარჩა და აქედან დაიწყო სწორედ მათი კრახი. ერეკლე, როგორც ვიცით, ასეთი შედეგები ზოგადად აიაქს არ ჩვევია და მათთვის შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ტრადიციული შედეგი ნამდვილად არ არის. როგორ მოახერხეს მათ ამ ცუდ შედეგებთან შეგუება და საერთო ჯამში როგორ ადაპტირდნენ სატრანსფერო ფანჯრის დროს? იმის გამო რომ აიაქსი ჯგუფში ჩარჩა და ჩემპიონატიც ვერ მოიგო, მილიონობით ევრო მოაკლდათ და შესაბამისად უნდა გამოეთავისუფლებინათ სახელფასო ჭერი და ამავდროულად ახალი ფეხბურთელებიც უნდა მოეყვანათ, რათა ძალათა ბალანსი მოეხდინათ. თუმცა ზუსტად ამ დროს აიაქსის ერთ-ერთი დირექტორთა საბჭოს წევრი ედვინ ვანდერსარის ტვინში სისხლი ჩაექცა და ზოგადად საფეხბურთო საქმიანობას მთლიანად ჩამოშორდა და ანუ ფაქტობრივად ის ადამიანი, ვისაც დაყრდნობილი იყო გუნდი მთლიანად სატრანსფერო თვალსაზრისით, ისიც მოაკლდა გუნდს. შესაბამისად გუნდმა მიიღო ისეთ გადაწყვეტილება, რომ მოიყვანა სპორტული დირექტორის თანამდებობაზე სვენ მისლინტატი, რომლის ესე ვთქვათ საფეხბურთო პორტფოლიოც ასე გამოიყურებოდა. იურგენ კლოპის ლეგენდარული დორტმუნდის ბორუსია იყო მისი აგებული თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ ლევანდოვსკი გიოცე რო ის სწორედ მისი მიყვანილი იყო. ამის შემდეგ არსენალშიც იმუშავა მეტნაკლებლად წარმატებით, ამის მოხვა შტუტგარტი და ბოლოს ასე ამოყო თავი ამსტერდამის აიაქსში, სადაც 13 ფეხბურთელი გაუშვა გუნდიდან 157 მილიონად და მოიყვანა ასევე 13 ფეხბურთელი დაახლოებით 114 მილიონად, ანუ 43 მილიონად ონიანი მოგებანახა. თუმცა უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ეს მოყანილი ფეხბურთელები არისო შეთანხმებული მთავარ მწვრთნელ მორის სტეინთან და მისი ერთპიროვნული გადაწყვეტილება იყო. სინამდვილეში მთავარ მწვრთნელს ეს ფეხბურთელები საერთოდ არ სჭირდებოდათ. აქედან გამომდინარე, ბევრი ისეთი ფეხბურთელიც იყო, რომელიც ტოპ ჩემპიონატების მეორე დივიზიონებში იყვნენ გამორჩეულები და ეს რა თქმა უნდა თავისთავად დიდი რისკიც არის და შესაბამისად არ გაამართლა ამ რისკმა, მათ შორის არც მიქაუტაძემ, რადგან სეზონი ძალიან ცუდად დაიწყეს, პირველ 5 მატჩში მხოლოდ 1 გამარჯვება, გასავარდ ზონას მხოლოდ 1 ქულით ასწრებენ, მაშინ როცა PSV Eindhoven-ი 24 ქულით ის სათავეშია, მათ მხოლოდ 5 ქულა აქვთ თუ 6 ქულა აქვთ და შესაბამისად ამას მოყვა გულშემატკივრების აჯანყება, ბუნტი დალეწეს, ყველაფერი ვანდალური ტაქტები შეწყდა. კი ბატონო, ფეინორთან თამაშიც კი შეწყდა, მიმდებარე სტადიონის ტერიტორიაზე ყველაფერი დაამტვრიეს და შესაბამისად მისლინტატი დაითხო ეს თავისი თანამდებობიდან და მის ნაცვლად მოვიდა სათავეში ტვენტეს ყოფილი გენერალური დირექტორი იან ვან ჰალსტი და დიდი ალბათობით უახლოეს მომავალში მწვრთნელის გათავისუფლებასაც უნდა ველოდოთ. ირაკლი, გიორგი მიქაუტაძე ახსენე, მინდა ჩაუღრმავდე მის აიაქსურ კარიერას, გვახსოვს ჩვენ თავიდან ჩვენიერი ვიდეოც გამოქვეყნდა ედგვარი პარალელი არვალაძესთან. ჩვენც გავაკეთეთ. კი, თემაც გავაკეთეთ მაგ თემაზე. მოკლედ, რა ხდება მას შემდეგ გიორგი მიქაუტაძეს თავს? მთლად მოწოდების სიმაღლეზე ვერ გვაქვს საქმე, რადგან გიორგი მიქაუტაძე უკვე აღარ თამაშობს თავის ჩვეულ
პოზიციაზე და მარცხენა ფლანგიდან უტევს, ასე ვთქვათ, აიაქსში და ამის გამო მწვრთნელს ისიც კი უთხრა, რომ თუ ჩემს პოზიციაზე არ მათამაშებ, სათადარიგოთა სკამზე განმომწესე მთლიანად, რაც სულელური გადაწყვეტილებაა და როდესაც სხვათა შორის გიორგი საკუთარ პოზიციაზე თამაშობს, გუშინდელ შეხვედრაში ვნახეთ რა შეუძლია, მიუხედავად იმისა, რომ ტაილანდი არ გამოდგება სიძლიერის საზომად. 4 გოლი გაიტანა, რაც ნაკრების ისტორიაში პირველი შედეგია და არც აიაქსს გამორჩა ეს ფაქტი და მიულოცეს Facebook-ის საშუალებებს მას და ვიმედოვნებ, რომ თავის პოზიციაზე დააბრუნებს მორის ტეინი მიქაუტაძეს, თუ არა და მომდევნო მწვრთნელი. რაც შეეხება გამოსავალს, უნდა ვთქვათ, რომ ლუის ვან გაალი დაბრუნდა თავის, ასე ვთქვათ, სამეთვალყურეოს საბჭოს საფეხბურთო და ტექნიკურ საკითხებში რჩევების მიმცემად, მაშინ როდესაც 6 თვის გასული იყო პენსიაზე. თუმცა ეს ადამიანი ნიდერლანდური ფეხბურთისთვის ერთგვარი 112 არის გადაუდებელი დახმარება, რადგან 5 წლის დამთავრებული ჰქონდა კარიერა, როდესაც ნიდერლანდის მთავარი მწვრთნელი გახდა და მე-4 ფინალამდე მიიყვანა გუნდი. შესაბამისად, უნდა ვივარაუდოთ, რომ სულ მალე დირექტორთა ახალ საბჭოს მოიყვანენ, ახალ მწვრთნელს დანიშნავენ და აიაქსის ნაერ დიდ გუნდს დიდხნიანი ჩავარდნა არ ექნება. კი, იმიტომ რომ არ ხვდება აიაქსს ასეთ ჩავარდება. მადლობა ირაკლის, რომელმაც აიაქსის ამბები მოგუყვა.